Formulas mier criticului punctebis gasajaroebidan maleve parlamentchi debatebi gadaido sakanamdoblo organos evrokavshirtan integratsiaze unda emjela. Opozitsia mzad aris khelisuflebis antidasavluri ritorikisa da shegnebulat chagdebuli reformis fonze evrokavshirs ertoblivi mimartva gaugzavnos rom kartveli khalkhi imsakhurebs gaxtes evropuli ojakhis ganuqopeli natsili. Sakhelebi da guarebi daasakhelos an bodishi moikhados ase upasukha saparlamento opozitsiam kartuli otsnebis propagandas romlis mikhedvitats citata opozitsia în concretul politicosebi evrocavșeși Sakartvelos candidatobis țineagmdeg agitația sa țarmoeben. Am braldebebi sponsetres. Țoave debatebi iqo mosalodneli, magram rogor chans Ivanishvilis gundma evrocavșeris mier mititebul problemur punctebze gzavnilebis momzadeba ver moastro. Rodemde an ra ofițialuri argumentit gadaido dges debatebi Kheti Khidisheli moguqoba parlamentidan. Politicuri debatebi საკანონმდებლო organoshi gaimerteba khval 12 saatze rats chekheba gadadebis ofitsialur mizes kartuli otsnebis tsarmomadgelebi ganmartaven rom dro agar darcha politikuri debatebistvis vinaidan საკანონმდებლო organo ofitsialurat soret 9 saatze amtavrebs mushaobas tumtsa es gadatsqvatileba achen seriozul kitqvis nishnebs khumar gaajianura mizan mimartulat martolma partiam sva sakitkhebis ganxloa imistvis rom politikuri debatebistvis dro darchenilipo zalian sota da opoziției tanhmobat gadadebastan dakavshirebit martivat miigo am gzit ar aris gamoritskhuli rom kartulma otsnebam dro moigo imistvis rom sakutar egre tsodebul message box-shi sheitanos tsvilebebi rogorc maqurebelma uko itsis dghis meore nakhevarshi motsamuloba mtlianat sheitsvala mas shemdeg rats telekompaniya formulam ekskluzivurat gavrtsala Brusselidan gamogzavnili dokumentis shinarsi da aseve gaviget isits rom khval opozitsia gaagzavnis Brusselshi sagangebo tserils რომლითაც opoziția ერთსულოვან პოზიციას გამოხატავს იმასთან დაკავშირებით რომ საქართველოს მიიღოს სწორედ კანდიდატის სტატუსი ბუნებრივია ამის შემდეგ უკვე ქართული ოცნების message box-ი რომ opoziția საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაცია არ სულს უკვე არა რელევანტური გახდება თუმცა ქართულმა ოცნებამ კიდევ ერთი პოლიტიკური ინტრიგა დაგვიტოვა მართველი პარტიის წარმომადგენლები აცხადებენ რომ ხვალ პოლიტიკურ დებატებზე იტყვიან კონკრეტულ სახელებს და გვარებს ოპოზიციიდან თუ ვინ დადის ევროპარლამენტის დერეფნებში და ვინ მოქმედებს ანტისახელმწიფოებრივად. Ისინი ცდილობენ რომ საქართველოს ხელისუფლების იმიჯი დააზიანონ და დააზიანონ ასევე სახელმწიფოს იმიჯი იმისთვის რომ ქვეყანამ არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. Ეს არის ის, რასაც აშავებენ. ხო, გაასაჯაროებს მათ ვინაობას ქართული ოცნება მართლა? ნახავთ როგორც ავა დებატები და იმის მიხედვით. ზია დამოკიდებული მაშინ. Რამდენად სახელმწიფოებრივ პოზიციას დაიჭერენ ისინი ხვალ დებატებზე? Წერილს აგზავნიან ბრიუსელში ერთიანს ოპოზიციის წარმომადგენლები და მათ აყენებენ საქმისკურში რომ ოპოზიციას სურს რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი. Message box-ზე წინააღმდეგება ეს ამბავი ქართული ოცნების. Საუბრობთ მთლიან ოპოზიციაზე, ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ კონკრეტულ ადამიანებზე, ანუ რა თქმა უნდა ამაში ყველა ოპოზიციონერი არ მოიაზრა. Ყველა აწერს ხელს და თქვენ მაშინ ვიღასე საუბრობთ? ხო, ანუ ნახოთ ვინ მოაწერს ხელს და შემდეგ წინასწარ ნუ გავუსრებთ მოვლენებს. Ვიღას ნახოთ ხვალ, როცა დებატები გაიმართება, შინაარსი რა იქნება ამ დებატების უმრავლესობის. შეიძლება დავაკონკრეტოთ. ნახოთ, ზოგადად ყველა მიცით, ვინ დადის კაბინეტებში, დერეფნებში და ვინ რა აგიტაციას აწარმოებს. ამაზე შეგვიძლია მეტი კონკრეტიკაც. Შეასრულებს თუ არა ქართული ოცნება ამჯერად მაინც დაპირებას და დაასახელებს თუ არა კონკრეტულ სახელებს და გვარებს თუ ვინ დადის ევროპარლამენტის დერეფნებში და ვინ იქცება ანტისახელმწიფოებრივად, ეს ხვალ გამოჩნდება, თუმცა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები დარწმუნებულნი არიან, რომ ქართული ოცნება ვერ შეძლებს მათ მინაობის დასახელებას, ვინაიდან ოპოზიციაში პრაქტიკულად არ არსებობენ პირები, რომლებიც ანტისახელმწიფოებრივად მოქმედებენ და ამ ფაქტს ადასტურებს ის საერთო წერილის, რომლის ტექსტიც სხვათა შორის რამდენიმე წუთი წინ გავრცელდა გადმოგვეცა მედიას და წაგიკითხავთ მოკლე ამონარიც ეს წერილი თავდება აბზაცით სადაც წერია რომ გთხოვთ დადებითად განიხილოთ საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭება რაც იქნება დამატებითი გარღვევა და ბიძგი ქვეყანაში დემოკრატიის განვითარების და რუსეთის გავლენებისგან საქართველოს გათავისუფლებისთვის აი ამ ამონარიდანაც ჩანს რომ ოპოზიცია ერთსულოვანია საქართველოს ევროატლანტიკურ კურსთან დაკავშირებით და ბუნებრივია ეს ნაბიჯი უკვე ქართულ ოცნებას აღარ უტოვებს საშუალებას, რომ საკუთარ ოპონენტებს ანტისახელმწიფოებრივი ქმედებები დაადანაშაულონ. Ხო,
Mașase Hual, Sakanonteplo, Organo, și Savara, tot cu el, Sakmaud, în slavă politicuri, debat, epirogurt, kithait, politicuri, debat, epitait, debat, hormet, saat, zeta, Savara, tot cartel, debat, hisat, izganul, bășic, abela, politico, sekneba, sașuale, perum, camuhatos, sakutari, poziția, dasuas, șekit, hoepi, racehe, besakit, sturat, omdat, gatris, sriksi, politicuri, debat, bișanișna, euroatlanticul, kurstan, dacă și repit, am kithoze, opoziții, spasuhiaris, martivi, matmiacniatrom, sakartos, helisupleba, Artgams realur navigeps imistvis, rom sakartvelom Evrokavshiris tsevris kandidatis statusi miigos.